რამდენიმე წუთის წინ ცნობილი გახდა, რომ საგამოძიებო უწყებები თბილისის მერის შვიდ სამსახურში არიან შესულები. გამოძიებას ერთდროულად სამი სტრუქტურა აწარმოებს: საქართველოს ფინანსთა სამინისტრო, შინაგან საქმეთა სამინისტრო და მთავარი პროკურატურა. ამ განცხადებას თბილისის მერი ავრცელებს, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყველა სამსახურის შემოწმება დღეს საღამოს დაიწყო. საგამოძიებო სამსახურები დოკუმენტაციას სწავლობენ მერიის ადმინისტრაციაში, კეთილმოწყობის სამსახურში, შესყიდვების საქალაქო სამსახურში, არქიტექტურის სამსახურში, ასევე ძველი ქალაქის რეაბილიტაციისა და თბილისის განვითარების ფონდებში. ამათგან დასუფთავების სამსახურში ფინანსთა სამინისტრო დღეს შევიდა. Мэрис системаში შემავალ შვიდ დაწესებულებაში საგამოძიებო სამსახურები მუშაობენ. Ამის შესახებ ინფორმაცია თბილისის მერია მას შემდეგ გავრცელა, რაც დღეს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური დასუფთავების სამსახურში, შეპს თბილ სერვის ჯგუფში შევიდა. Мэрис ინფორმაციით გამოძიება ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში, შინაგან საქმეთა სამინისტროსა და საქართველოს მთავარ პროკურატურაში მიმდინარეობს. Мэрис администрация, კეთილმოწყობის სამსახური, მუნიციპალური შესყიდვების სამსახური, არქიტექტურის სამსახური, რეაბილიტაციისა და განვითარების ფონდი, თბილისის განვითარების ფონდი და თბილ სერვის ჯგუფი. ეს ის უწყებებია, რომლითაც სამართალდამცავები დაინტერესდნენ. პრომეტად ლეგიტიმურ ეჭვს ბადებს, რომ ეს ყველაფერი პოლიტიკურად მოტივირებული და პოლიტიკურად ნაკანახევია და რა თქმა უნდა ეს პირადად პრემიერ-მინისტრ ბიძინა ივანიშვილისგან მოდის. მე იმედი მაქვს, რომ ამდენი ჭკუა ეყოფა ფინანსთა მინისტრს, მის დაქვემდებარებაში მყოფ სამსახურებს, რომ ისე დელიკატურად შეამოწმონ დასუფთავების სამსახური, რომ არ მოხდეს ამ სამსახურის პარალიზება. ქალაქის მერი ამავე განცხადებაში ამბობს, რომ შემოწმების უფლება ფინანსთა სამინისტროს აქვს, მაგრამ თუ დასუფთავების სამსახურში რაიმე გართულდა, მთელ პასუხისმგებლობას პრემიერ-მინისტრს აკისრებს. დღის პირველ ნახევარში ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური თბილისის დასუფთავების სამსახურის სამ ობიექტზე შევიდა. სამინისტროს თანამშრომლები კომპანიაში ინვენტარიზაციისა და ფინანსური დოკუმენტების შესწავლას ახორციელებენ. ШПС თბილ სერვის ჯგუფის დირექტორს არ აქვს ინფორმაცია, თუ რა მიზეზით არის შესული ფინანსური პოლიცია მის უწყებაში. ასევე გაწყობილია ფინანსური დოკუმენტაციის შემოწმება და ჩვენ რა თქმა უნდა მზათვართ, მივაწეროთ მათ ნებისმიერი ინფორმაცია, ნებისმიერი საბუთი, რაც დაკავშირებულია ჩვენ საქმიანობასთან და მივიღოთ მონაწილეობას აქტიურად შემოწმების პროცესში. შიოლაშვილი აცხადებს, რომ დღეს დასუფთავების სამსახურის მუშაობას ხელი არ შეშლია, თუმცა იმ შემთხვევაში, თუ საწყობში ვერ შევლენ შესაძლოა ხვალ ვითარება გართულდეს. ფინანსთა მინისტრი ნოდარ ხადური აცხადებს, რომ დასუფთავების პროცესისთვის ხელი შეშლა გამორიცხულია. მინისტრის განმარტებით დასუფთავების სამსახურში შესვლა ორი წლის წინანდელ ფაქტს უკავშირდება. ორი წლის წინ ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში სისხლის სამართლის აქტი ჰქონდა აღძრული და მიმდინარეობდა ეგძიება, თუმცა ისინი შემდეგ იქიდან მოულოდნელად გამოიყვანეს. ეხლა ის გაგრძელდება, ის დაწყებული ორი წლის წინ საქმე და ამას ემატება გარკვეული ინფორმაციები, რომელიც ჩვენ გვაქვს, რაც არ მარცხობომიერ შესყიდვებს ეხება. დასუფთავების სამსახური 2006 წელს შეიქმნა და ის ბიუჯეტიდან ფინანსდებოდა. 2011 წლიდან კი ის დასუფთავების გადასახადიდან შესული თანხით მუშაობს. რაც შეეხება მერიაში შემოვალ კიდევ 6 დაწესებულებას, იქ მერიის პრესამსახურის განცხადებით დოკუმენტაციის შესწავლა მიმდინარეობს.